დღესდღეობით მუნიციპალიტეტის სოფელ ბუშეთში მდებარე ბაგაბაღმა COVID პანდემიის გამო ფუნქციონირება შეწყვიტა. ადგილობრივი ბაგაბაღების მართვის სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის იალ ვარსაბიშვილის თქმით, COVID-19 მუსიკის პედაგოგს დაუდასტურდა. ამ ეტაპზე ვირუსი აღნიშნული სააღმზრდელო დაწესებულების არცერთ ბავშვს არ დაფიქსირებია. მიმდინარეობს შემდგომი კვლევები, როგორც ბაგაბაღის აღმზრდელები, ასევე აღსაზრდელები თვითიზოლაციაში აქტიური დაკვირვების ქვეშ იმყოფებიან. დღესდღეობით თელავის მუნიციპალიტეტის 32 ბაღიდან დახურულია COVID პანდემიის გამო ბუშეთის ბაგაბაღი, დაუდასტურდა მუსიკის პედაგოგს. ბაღი დაიხურა 19 აპრილს. შესაბამისად გადაწყვეტილება მივიღეთ პირველად ჯანდაცვასთან, ქაბატონ მაია ჯუღთაშვილთან კონსულტაციის შედეგად, რომ დაგვეხურა ბაღი მთლიანად. მუსიკის პედაგოგს ყოველდღიური და აქტიური შეხება აქვს ბავშვებთან და ყოველდღიური გაკვეთილები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე არცერთ ბავშვთან არ დაფიქსირებულა არცერთ აღსაზრდელთან.